ახალგაზრდები COVID პანდემიის პირობებში. როგორ ცხოვრობენ ისინი? რა გამოწვევების წინაშე დგანან და როგორ უმკლავდებიან პრობლემებს? სწავლის, მუშაობის და განვითარების პერსპექტივებზე ვისაუბრებთ გადაცემაში ახალგაზრდების საათი. ყოველ 4 შაბათს 17 საათსა და 15 წუთზე. რადიო ათინათის ეთერში. მოგესალმებით, ეს არის რადიო გადაცემა ახალგაზრდების საათი, რომელსაც ასოციაცია ათინათი გაერო განვითარების პროგრამა UNDP-ისთან ერთად ვახორციელებთ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ მამების აქტიური ჩართულობა შვილების აღზრდაში და ჩემი თანაწამყვანი მინდა გაგაცნოთ, ეს არის ლანა გუგუჩია, რომლის მომზადებული გახლავთ ეს თემა და თვითონვე მოიწვია საინტერესო, ძალიან საინტერესო სტუმრები და მინდა წარმოგიდგინოთ ერთ-ერთი საინტერესო სტუმარი, საკმაოდ აქტიური მამა, რომელიც ჩართულია საკუთარი შვილის აღზრდაში, ზურაბ კვარაცხელია. ზურაბ, მადლობა პირველ რიგში, რომ მოხვედით ჩვენს რადიო გადაცემაში და გვიზიარებთ თქვენს გამოცდილებას შვილის აღზრდის მიმართულებით. ჩემი პირველი კითხვა ასეთი იქნება: რა დოზით ხართ ჩართული თქვენი ქალიშვილის აღზრდაში, რომ ვითხრათ? გამარჯობათ, მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით მაყურებელს. შვილის აღზრდის პროცესი დღეს, ანუ დროის თვალსაზრისით, საკმაოდ დეფიციტურია მათთან ურთიერთობა. ასე მიტყოდი, რომ დილით ალბათ სკოლაში წასვლამდე და სკოლიდან დაძინებამდე დაახლოებით 4 საათი, მაქსიმუმი 4 საათი გვიწევს ურთიერთობა, მაგრამ ეს ურთიერთობა 4 საათიანი არ ნიშნავს იმას, რომ ეს და ეს ერთად ვართ ის 4 საათი, ანუ მასაც აქვს თავის დამოუკიდებელი რაღაცები, რომელიც ჩემ გარეშე უნდა გააკეთოს. ასევე ჩვენს მამებსაც გვინდა ჩვენი თავისუფალი დროს ამსახურიდან მოსულებს რაღაცით რომ განვითვირთოთ. ამიტომ პროდუქტიულობის თვალსაზრისით დაახლოებით საათი, საათნახევარი გვაქვს შვილებთან აქტიურად რომ ვიკომუნიკაციოთ. სამუშაო პირობებიდან გამომდინარე. არა, შეიძლება ერთ ოთახში ვიყოთ 2-3 საათის განმავლობაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც კომუნიკაცია გქონდეს ერთმანეთთან. კი ბატონო, ზურაბ, ეხლა უკვე ნელ-ნელა მოდის ეს ტენდენცია, რომ მამებიც აქტიურად არიან ჩართულები შვილების აღზრდაში, თუმცა ალბათ თქვენც კარგად გეხსოვებათ, რომ ადრე ესე სამწუხაროდ არ იყო. აი ხა ახალგაზრდა თაობა და ახალგაზრდა მამები, რომლებიც მოდიან, არიან ჩართულები აქტიურად შვილების აღზრდაში, მაგრამ წინა თაობებზე ალბათ ასე თამამად ვერ ვისაუბრებთ, ხო? ამას ესეც რა თქმა უნდა ინდივიდუალურია, თუმცა აქტიურად მაინც ეხლა არიან მამები ჩართულები. თქვენ რას ფიქრობთ, რამ გამოიწვია ეს ცვლილება? ბევრი თვალსაზრისით მგონია, რომ ეს ცვლილება რაღაც ბევრი რაღაცის ბრალია, ასე ვთქვათ. პირველი, იმიტომ რომ ადრე მე მგონია, რომ არა ესე რომ საერთოდ არ იყვნენ ჩართული მამები, მაგრამ უფრო გვიან ერთვებოდნენ ამ ბავშვების აღზრდაში, არისო ეს პირველი ბეთვეებში აქტიური მათი მუშაობა და უშოთ ბავშვს უცებ 6-7 წლის მერე ხვდება, რომ ამასთან კარგი ურთიერთობა აქვს და თუმცა ეს მანამდე არ ქონდა. ანუ ეს პირველი კიდან იყო გამოპირობებული, რომ სხვადასხვანაირი დრო იყო და რაღაც სტიგმებიც არსებობდა, რა თქმა უნდა, და დედები უფრო ახლოს იყვნენ შვილთან, რადგან ეს უფრო ქალის საქმედ იწოდებოდა, მაგრამ თანამედროვე დედები უკვე სამსახურშიც არიან და მუშაობენ, ამიტომ ეს ხელშეწყობა გამოიწვია ალბათ ეს უფრო. ან მეტად დამოუკიდებლობად გადაწყვიტეს ახალგაზრდა ამ თაობამ ცხოვრება და მშობლების გარეშე თუ ორივე ერთად არ დგას ერთმანეთის გვერდით, საკმაოდ ძნელია მარტო ერთი ადამიანისთვის ერთი ბავშვის აღზრდა. ფაქტიურად ერთი ადამიანის ძალებს აღემატება ერთი ბავშვის მოვლა, ასე ვთქვათ. ამიტომ ამან განაპირობა, რომ მამები უფრო ჩაერთნენ ამ პროცესში და საკმაოდ სასიხარულოა, რომ ჩვენს ირგვლივ უფრო და უფრო მეტ მამას ვხედავთ, ვინც დაუშვათ ბავშვს ეირნებს ბოტანიკურ ბაღში, ბულვარში და ასე შემდეგ. ეს საკმაოდ სასიხარულოა და მივესალმები ამას. რადგან მამების ჩართულობა ადრე უფრო ნაკლები იყო, თუ შეგიძლიათ მოგვიყვეთ მამა თქვენზე, როგორი ურთიერთობა ქონდათ მასთან? ხო, უი, საკმაოდ ცეცხლი შეკითხვა. ესე ვიტყოდი, რომ მე მამასთან საკმაოდ თბილი ურთიერთობა მქონდა ყოველთვის, რადგან ჩვენ ბევრი საერთო გქონდა. ეს პირველ რიგში ისეთი ყურადსაღები ფაქტია, რომ ჩვენ შვილებთან რაღაც საერთო ენის გამონახვა უნდა დავიწყოთ. ვუშვათ, ახლა ჩვენ 25-30 წლის ხალხს
გვიჭირს იმ ბავშვის ასაკამდე დასვლა და მისი გადმოსახედიდან ჩვენი მსოფლიოს ასე ვთქვათ ყურება. ამიტომ ამაჩემთან მაკავშირებდა სპორტი, მაკავშირებდა სხვადასხვა თემები, საერთო თემები ჰქონდა, რომელზეც ჩაჭიდგებულები ვიყავით და ეს ყველაფერი ერთად ყოფნის, ერთმანეთისთვის რაღაცის განდობის, ერთმანეთისთვის რაღაცის გაბედვის, თქმის საშუალებას გვაძლევდა და ამიტომ უფრო გახსნილები ვიყავით ყოველთვის და ამ მხრივ რაღაცა დეფიციტი დიდი არ მქონია, როგორც თქვა. ა ზურაბ, თქვენს ესე თქვა, თქვენს როგორც მამის როლს რო დავუბრუნდეთ, მიგიღიათ თუ არა თქვენი შვილის ზეიმებზე მონაწილეობა, ან ახლა სკოლაში ესე თქვა მშობელთა კრებებზე თუ დადიხართ როგორც მამა და ასე შემდეგ, თუ გაგვიზიაროთ ესეც. კი, სხვადასხვა მშობელთა კრებებზე დავდივა, ზეიმებზეც მიმიღია რა თქმა უნდა მონაწილეობა, საკმაოდ ესეთი ემოციური იყო ჩემთვის მისი პირველი ზეიმი, იმიტომ რომ ნერვიულობდი თითქოს რაღაც გამოსცის წინაშე იყო ჩემი შვილი და უიმე მეთქი იქნება არ გამოუვიდეს, მაგრამ რა ვიცი, ერთად ყოფნით ყოველთვის რაღაცა ესეთი პატარა პრობლემები დაძლევადია და მასა ისიც მთავარია ისიც გცნობდეს, რომ ჩვენს მის გვერდით ვარ და ეს პატარა რაღაცა შეცდომა არ არის მისთვის რაღაცა ცხოვრების დასასრული და ამ შეცდომებზე უნდა ისწავლოს და ამ ყველაფერზე პირველი ბაღმა ამ ვიტყვი, რომ ცოტა ისეთ ჩაიარა ემოციურად, მანაც ვერთქვა ლექსი ჩვენს გაგვინებული უნდა, მაგრამ ეს ყველაფერი დაუძლიეთ და ეხა უკვე არ გვიჭირს და ანუ ეხანდელ სკოლის ზეიმზე და რაღაცაზე უკვე არ ნერვიულობ, იმიტომ რომ ვიცი რომ ისიც შვიდად არის და ამაზე არ ნერვიულობს, რომ ამერო შეეშალოს, ამის გამო რაღაც ტრაგედია არ მოხდება. როგორ ფიქრობთ, ორივე მშობელი ერთნაირად არის პასუხისმგებელი შულზე? ხო, პასუხისმგებლობა და ვალდებულება ცოტა რაღაც ისეთი ამბავია, ჩვენ ესე ვიტყოდი, რომ ერთნაირად არიან ზუსტად პასუხისმგებლის და ვალდებულების, რომ შვილის აღზრდაში მიიღონ მონაწილეობა. ესე დაუბრუნდები იმას, რომ ქალბატონებსაც არ აქვთ დრო, რომ შვილებთან დიდხანს იყვნენ, ანუ დაახლოებით სამუშაო საათების მერე გვიწევს მათთან ურთიერთობა და ამ დროს ალბათ უნდა შევეშველოთ ერთმანეთს და სადაც უფრო სტრატეგიულად საჭირო ვართ იმ მომენტში, ის საქმე უნდა გავაკეთოთ და არა რაღაც ეს ჩემი გასაკეთებელია, ეს დედას გასაკეთებელია, ეს მამის გასაკეთებელია, არ მგონი ეს ესე იყო, სადაც საჭირო ვართ იმ კონკრეტულ მომენტში, რომ დავეხმაროთ ჩვენ როგორც მშობელი, ოჯახს, რა თქმა უნდა, ის საქმე უნდა ვაკეთოთ იმ მომენტში. როგორ ტენდენციას ამჩნევთ თქვენი ასაკის მამაკაცებში ან მეგობრებში, რა მხრივ ერევიან ისინი შვილებთან ურთიერთობაში, უფრო ფიზიკური აქტივობის მხრივ თუ აკადემიური მოსწრების მხრივაც ზრუნავენ მათზე? საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხი არის ფიზიკური აქტივობების გარდა მის ჩამოყალიბებაში მიიღონ მამა მონაწილეობა. ასე ვთქვათ, შვილებში მამის როლი რაც გადამეტებითაც არის ხოლმე, და მამებს შვილებს შვილებს გონიათ, რომ დაუშვათ мама წესრიგის დამყარებელია ოჯახში, ცოტა მკაცრია, მკაცრია და მამას ყველაფერს ვერ გაუბედავთ, ანუ ძალიან ბევრი ის არის, მაგრამ თანამედროვე მამებს, ჩემს მეგობრებში ესე ვიტყოდი, საკმაოდ აქტიურად არიან მამები ჩართული, უკითხავენ მათ ციგნებს, მათთან ერთად უყურებენ იმ ფილმებს თუ მულტიმედია ანიმაციებს, რომელიც მათ შვილებს აინტერესებთ. ვცდილობთ ასევე ეს მეც გავერთიანდები იმ მამებს ჩემ მეგობრებში და ვცდილობთ, რომ აი ჩვენი ეს ბავშვის საყვარელი, ასე ვთქვათ, ანდროიდ თამაშებიც გივითამაშოთ, რომ გავიგოთ იქ რა ხდება. რაღაც საერთო მონახოთ ფონშოთან ერთად. ერთად ყველაფრით შეიძლება განვითარებათ, თუნდაც იმ ანდროიდში შეიძლება განვითარება ვიპოვოთ და მანდაც არის ისეთი რაღაცები, რასაც პასუხი უნდა გასცე, ხო? და ამით ბავშვიც რაღაცა ახალს შეიძენს. ანუ თანამედროვე მამები ყოჩაღები არიან საკმაოდ. და ჩართული. რადგან საოჯახო აქტივობებს შევეხეთ და ოჯახურ გარემოს, რამდენად იცით თქვენი შვილის საყვარელი მულტფილმი ან სხვა პრესგმენი? თითქმის ყველა ვიცი. არა, დავხატავთ ხოლმე ამ იმებს, რა ქვია, ანიმაციის გმირებს. ეხა ესეთი მომენტი გვაქვს, რომ სამი დათვი ესეთი მულტფილმია, ჩვენ ჩვეულებრივი დათვები ვართ, რაღაც იტალიური მულტფილმია და მოკლედ ამის გარშემო ვართ გაერთიანებული, ძალიან საყვარლები არიან და ამ ყველაფერზე ვერთობით და ვუყურებთ. ზურაბ, რას ურჩევდით იმ ახალგაზრდა მამებს? თქვენ უკვე ეს გამოცდილება გაქვთ, აი რას ეტყოდით, რას ურჩევდით იმ ახალგაზრდა მამებს,
რომლებიც ალბათ ნაკლებად გარკვეულ მიზეზების გამო ნაკლებად არიან შვილის აღზრდაში ჩართულები. მე ისთვის რომ ეს შეიძლება იყოს გარკვეული სოციალური გარემოებებისგან გამომდინარე, თუმცა მაინც ყველა ადამიანს მე ვფიქრობ ასე თუ ისე აქვს იმის შესაძლებლობა, რომ შვილის აღზრდაში ჩართული იყოს. აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რას ურჩევდით ამ ახალგაზრდა მამებს, როგორ უნდა მოიქცნენ ამ მდგომარეობაში და სიტუაციაში? ანუ რაღაცა ბუნებრივობაში არ უნდა გადაიზარდოს ალბათ მამების რაღაცა პასიურობა. ეს შეიძლება რაღაც დღეები მართლა სტრესული მდგომარეობა იყოს და სამუშაოს სამსახურიდან დაბრუნებულზე უჭირდეთ მობილიზება, ბავშვთან კონტაქტი რაღაც, მაგრამ მე ვთხოვდი მათ, რომ არ გადადონ ეს ამბავი პირველ რიგში, დღესვე დაიწყონ მათზე ზრუნვა და მერწმუნეთ საკმაოდ საინტერესო პროცესი არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საშუალება, ჩვენ წინ შევქმნათ ადამიანი, რომელიც მერე წარმოადგენს საზოგადოებას. ამიტომ უნდა უბიძგოთ მათ, რომ კარგი მამის როლი, კარგი ადამიანის ჩამოყალიბებაში არის უმნიშვნელოვანესი და არ დაიზარონ, თავარი ეს არის. ამ სიდუხჭირის პრობლემების მიუხედავად, რაღაც ნახევარი საათი მაინც რომ გამონახონ, რომ თავიანთ შვილებს უკეთესისკენ უბიძგონ და განვითარებისკენ უბიძგონ. აი თქვენ როგორც აღნიშნოთ, ხო, შეიძლება ადრე მხოლოდ მშობელი როგორც დედა იყო უმეტეს შემთხვევაში ჩართული ბავშვის სოციალურ ემოციური აღზრდის პერიოდში და მამა უფრო მეტად მატერიალურად და ფინანსურად უზრუნველყოფას ახდენდა. რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენი აზრით, რომ მამაც ჩართული იყოს ბავშვის ასე, ესე ვთქვათ, როგორც ფიზიკურ, როგორც ლანა მახსენა, ასევე შინაგანი სამყაროს აღზრდაში? იო, ანუ ჩვენ ბავშვების დიდი უფროსი მეგობრები გამომდივართ ამ შემთხვევაში. ნებისმიერ ადამიანს სჭირდება მეგობარი ქალი და მეგობარი კაცი. ანუ ორი მხარე არის ასე ჩვეულებრივ. დედის შეხედულებები და მამის შეხედულებები უკვე ორი სხვადასხვა მხარეა. ამ მომენტში ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანს ბავშვს თვითონ ჰქონდეს სხვადასხვა ადამიანებთან კომუნიკაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაც თავის საღაზრამდე მივიდეს. ამიტომ მამის როლი, კიდევ იქ დაუბრუნდები, რომ მამა მაინც უფროსა პატივის მცემლოა სახლში, მამა და უფროსი კაცია და ამ ყველაფრის კარგი მხრივ სარგებლობა შეუძლია მამას, რადგან მას ასე აფასებენ ოჯახში. მან ეს არა ბოროტა და არამედ კარგი მხრი უნდა გამოიყენოს და მომართოს ეს თავისი რაღაცა ენერგია, რომელიც აქვს მას ოჯახში, მომართოს კარგი მხარეს და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი როლი შეუძლია ითამაშონ შვილის განვითარებაში. სულ ყოფილი ჩამოყალიბებაში, ასე ვთქვათ. კი ბატონო, ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ და გაგვიზიარეთ ის გამოცდილება, რომელიც ამ თქვენს ამპლუაში და როლში გაქვთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ, როგორც ამ მიმართულებით, როგორც მშობელს, ასევე სხვა თქვენი პირადი და პროფესიული მიმართულებითაც. ეხლა უკვე რეკლამის დროა და ჩვენ შემდეგი სტუმრით დაგიბრუნდებით. მოგესალმებით, ჩვენ დავბრუნდით, ეს არის გადაცემა ახალგაზრდების საათი და ჩვენ გვყავს უკვე მეორე ძალიან საინტერესო სტუმარი, პაატა ლაგვილავა. მინდა წარმოგიდგინოთ, ასევე აქტიური მამა, რომელიც აქტიურად არის ჩართული თავისი შვილების აღზრდა. პაატა, ჩვენ წინა სტუმართან აქტიურად ვისაუბრეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი მამებიც აქტიურად იყვნენ ჩართულები შვილების აღზრდაში. ადრე იყო ხოლმე ესეთი ფენომენი, რომ მამაკაცები უმეტეს შემთხვევაში მატერიალურად და ფინანსურად უზრუნველყოფენ ოჯახს. ეხლა ძალიან მიხარია, რომ ნელ-ნელა ეს ტენდენცია იცვლება და აი ახალგაზრდებში, ჩვენი თაობის წარმომადგენლებში ალბათ, უფრო მეტად ჩართულები არიან მამები. თქვენ რომ მოგვიყვეთ ამ მდგომარეობაში, ბაზე რა დოზით ხართ ჩართულები, იმიტომ რომ ჩვენ სამეგრელოს რეგიონში ზუგდიდში პატარა კვლევა გავაკეთეთ, რომელი აქტიური მამები არიან და ამ კვლევის საფუძველზე გვყავს ეს სტუმრები მოწვეული და ძალიან მიხარია, რომ თქვენ ესეთი აქტიური მამა ხართ. აი ცოტა რომ მოგვიყვეთ ამ თქვენს ამპლუაზე და როლზე. კი ბატონო, მოგესალმებით პირველ რიგში, მიესალმები ჩვენს მსმენელებს და ასევე სტრიმის საშუალებით ვიცი რომ გვიყურებენ და მიესალმები ყველას. წარმატებებს ვუსურებ თქვენს ახალ პროექტს პირველ რიგში. და ძალიან კარგია, როდესაც ახალგაზრდების პრობლემებზე და იმ საჭიროებებზე, რაც არსებობს რეგიონში და ჩვენს ქალაქში უთმობთ ეთერს. რაც შეეხება თქვენს კითხვას, აქტიურად ვარ ჩართული ბავშვის აღზრდაში თავიდანვე, მისი დაბადებიდანვე.
ჩვენ ვთქვათ არ გვაქვს გაყოფილი მე და ჩემს მეუღლის მედიას, ვთქვათ იმან რა გააკეთოს და მე რა გავაკეთო. ჩვენ აბსოლუტურად ესე მივყვებით ერთმანეთს და იმის მიხედვით თუ ვის როგორ აქვს დრო და ვის როგორ აქვს საშუალება, ამის მიხედვით ვართ ბუნებრივად ჩართული აღზრდის პროცესში. და ყველა იმ ყოველდღიურ რუტინაში, რაც ვთქვათ, ბავშვს იგივე თავიდან მოულას ჭირდებოდა თუ ასე შემდეგ, იყო შემთხვევები, როდესაც მარტო ძამიტოებია ლილე რამდენიმე დღის ორი კვირის განმავლობაში. შემშინები ყველაზე დიდი პრობლემა რაც იყო, ნუ ჩანს მეუღლეს ჰქონდა რაღაც ჯანმრთელობის პრობლემები, ამიტომაც მოუწია თბილისში წასვლა, ლილე დარჩა ჩემთან მარტო. ბუნებრივ კვებაზე იყო და ერთადერთი პრობლემა რაც იყო, ეს იყო რომ იმას რა ქვია, ხელოვნურ კვებაზე იყო და ვერ ვადგენდი, ესე იგი რამდენად ცხელი უნდა ყოფილიყო საათი. სწორ ტემპერატურის შერჩევა ხო? რეგულირება იყო ყველაზე დიდი პრობლემა ჩემთვის, როგორც მე იწვეთებდა ხელზე და ასე აკეთებდა მე როკეთები სამწუხაროდ, მაგრამ ნუ ამასაც შევეჭი. ეს იყო ერთადერთი მეტი ისეთი არაფერი ძალიან და ესე შეხმატბილებულად ვიყავით მე და ლილია ეს პერიოდი. რაც შეეხება თვითონ ალბათ მე უფრო სტერეოტიპებს დავარქმევ, რასაც თქვენ ამბობდით, რასაც თქვენ შეეხეთ უფრო სწორად თავიდანვე. ეს არის ალბათ ჩვენი წარსული, საბჭოთა წარსულის გადმონაშთი, რომ მამები იყვნენ შემომტანები. შემომტანები, ანუ პირდაპირ გაგებით, შემდეგ ეს აისახებოდა საზოგადოების განწყობებზეც, რომ მამას არ შეეძლო ღიად გამოეხატა ეს შვილის სიყვარული და ამ შემდეგ მე მქონდა მაგალითად მაგალითები, როდესაც მე ყოლა გოგო, ჩემი შვილი არის გოგო და ესეთი სიტუაციებსაც ქონდა ადგილი, როცა მილოცავდნენ რომ ლილე დაიბადა, არა უშავს რა მოხდა მერე, პირველი გოგოა, შემდეგ იგეყოლება ბიჭი და ეს სტერეოტიპული რაღაცები გადმოყვას ამ ხარ და სქების სქესის სეგრეგაციაც ძალიან დიდი პრობლემაა. კი ბატონო, ეს ცალკე საუბრის თემაა და ცალკე პრობლემა ალბათ. ნუ ესეთი სტერეოტიპული მიდგომები არის, მაგრამ მე მიხარია რომ ჩვენს თაობაში ეს საბედნიეროდ უკვე არ არის იმდენად პრობლემური და ყველა ჩართულია მეტნაკლებად ამ პროცესში, შვილების აღზრდის პროცესში. ძალიან კარგი. ჩვენ პაატა ასე გვყავს ერთი ძალიან საინტერესო სტუმარი. ეს გახლავთ მირიან ჯუღელი, რომელიც გახლავთ კაცების ზრუნავენ კამპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი. მირიან, თუ გესმით ჩემი ხმა? საღამშედობის პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო და ჩაგვერთეთ. მე ვარ სალომე, რა ერთ-ერთი რადიო გადაცემის წამყვანი და დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ეხება მამების ჩართულობა შვილების აღზრდაში. და მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ საკმაოდ საინტერესო ესე თქვა კამპანია კაცების ზრუნავენ, რომელშიც ჩვენ როგორც ათინათი რამოდენიმეჯერ პარტნიორობდით თქვენთან და აქტიურად განგვეხორცელებია საკმაოდ საინტერესო აქტივობები. უბრალოდ მინდა რომ ჩვენს რადიო მსმენელებს, როგორც დამფუძნებელმა და ერთ-ერთმა ორგანიზატორმა თქვენ მოუყვეთ და მიაწოდოთ ინფორმაცია ამ კამპანიის შესახებ. რას მოიცავს, საერთოდ რატომ დაფუძნეთ და მისი დაფუძნების მიზანი რა იყო და რა აქტივობებს თავაზობთ, ესე ვთქვათ, მამებს ან მშობლებს? კამპანია კაცების ზრუნავენ 2014 წელს დაფუძნდა, მაშინ გაეროს მოსახლეობის ფონდმა საქართველოში გამოაქვეყნა კვლევა, რომელსაც ერქვა კაცები და გენდერული უცერთოები საქართველოში და ამ კვლევამ გვაჩვენა ძალიან ბევრი ისეთი რამ, რაზეც ჰქონდა წარმოდგენა, მაგრამ რაზეც ცოტა გაგვიკვირდა. მათ შორის მაგალითად იყო რომ 0-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვებს მამები არ უკითხავდნენ ზღაპრებს, არ მიყავდათ სკოლაში, არ აკვირდნენ, არ ყავდათ, ეს არ აძინებდნენ, არ უკითხავდნენ ზღაპრებს და ასე შემდეგ და ამაზე დაფუძნებით ვიფიქრეთ რომ მნიშვნელოვანი იქნებოდა საქართველოში დაგვესწრო საუბარი გენდერული თანასწორობის შესახებ კაცებთან, რადგანაც ისინიც არაქტიური წევრები არიან ჩვენი საზოგადოების და აქედან მომდინარე მოკლედ ეს კამპანია შეიქმნა, რომელსაც თავიდან მამაც იგი გამიკითხე ერქვა, თუმცა ის გაიშალა ძალიან სწრაფად. ჩვენ სხვადასხვა დროს ვატარებთ სხვადასხვა სემინარებს, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, მათ შორის ზუგდიდშიც. დავაფუძნეთ მამის დღე, რომელსაც აღნიშნავთ ყოველწლიურად საფულში, შევქმნით ფეისბუქზე მამების ჯგუფი. ცოტა ხანში დავანონსეთ უკვე რომ ვხსნით მამების სკოლას, რომელიც მოამზადებს ახალბედა მამებს იმისათვის, რათა ისინი მომზადებულები იყვნენ თავიანთ შვილებთან შესახვედრად, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბირიან, თუ გვაქვს ისეთი შედეგები და ცვლილებები მამებთან მიმართებაში, ანუ რა შეიცვალა კონკრეტულად პროექტის ფარგლებში, გარკვეული უნარები შეიძინეს, გარკვეული უნარები განავითარეს მამებმა, თქვენ როგორ ატყობთ ამას?
იცით რა არის 2020 წელს ეს კვლევა მეორედ გამოქვეყნდა და რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამ შეიცვალა ქვეყანაში, თუმცა არ არის რადიკალური ცვლილება, მაგალითად უფრო მეტი მამა აცხადებს რომ ის დაპყრობა თავის მეუღლეს, როდესაც მიდიან თქვა კლინიკაში შემოწმებაზე, უფრო მეტი მამა ამბობს რომ ის ეცრება მშობიარობას, უგულის თავის შვილს, უფრო მეტ მამას სურს დეკრეტულ შეგულებით სარგებლობა და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ არის რადიკალური ცვლილება, რა თქმა უნდა ჩვენ ვერ დავარქვით ამას, რომ ეს ცალადად გამიწა არის 2014 და 2020 წლებს შორის, ამიტომაც სამუშაო კიდე ბევრი არის და ამ პერიოდში ასაც ვაკეთებთ არის ის, რომ პოზიტიური მამობის შესახებ ცნობიერება აღმოაჩინოთ საზოგადოებაში და მამის უცხოთ თუ რაოდენ დიდი ბედნიერების მომთანია ჩართულობა როგორც მათთვის, ასევე მათი შვილებისთვის და მათი პარტნიორებისთვის. მირიან, ძალიან დიდი მადლობა, რომ გაგვიზიარეთ ეს ინფორმაცია. მე ძალიან გულშემატკივრობ ამ თქვენს კამპანიას და იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტი მამა ჩაერთვება ამ თქვენს კამპანიაში და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ და დრო დაგვითმეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ხარდაჭერისთვის. კარგად, მადლობა დიდი. პაატა, კარგად. პაატა, ისევ თქვენთან მინდა რომ დავბრუნდე წინა რესპონდენტსაც ვკითხე და თქვენს აი ლანას ქონდა ძალიან საინტერესო კითხვა. თუ გახსოვთ თქვენი შვილის ესე ვთქვათ ყველაზე საყვარელი მულტფილმის ან ზღაპრის გმირის სახელი, რაც ხშირად არის ხოლმე რომ დედებს ახსოვთ, მაგრამ მამებს ნაკლებად. კი, მახსოვს და თან პერიოდების მიხედვით მახსოვს თავიდან ეს იყო ყველასთვის ცნობილი, ესე ჯონი, ეს პაპა ყველას უყვარს. ჯონი იყო ჩვენი პირველი, ესე იგი, სათაყვანებელი გმირი, შემდეგ გოჯი პეპას ეპოქა ქონდა და გოჯი პეპას მთელი ოჯახი ყავს სახლში. შემდეგ უკვე დღეს ახლა ყველაზე ესეთი საყვარელი და მისაბაძი არის ანა, ღენულის დედოფლიდან. და რაც შეეხება გმირებს, ნუ ზღაპრების კითხვის რიტუალი გვაქვს ჩვენ სახლში. მე რა დროსაც არ უნდა მივიდე, ლილე მელოდება, რომ ჩემგან უნდა მოისმინოს წილის წინ ზღაპარი. და ნუ ყველაზე ესეთი საყვარელი მაინც კონკია არის მისი პერსონაჟი. სხვათაშორის ძალიან კარგი ზღაპრის წიგნი არსებობს, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ახლა ჩვენ სატელეფონო ჩართვაზე მირიან ჯუღელი ვინც იყო, მისი დაწერილი წიგნია ზღაპარი, რომელიც თავის ქალიშვილს მიუძღვნა, ზღაპარი ლილესთვის და მის ქალიშვილსაც ლილე ქვია, როგორც ვიცით, სწორად მახსოვს და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვისაც. ამ წიგნის შესახებ ვიცით იგი. თქვენ თავად როგორი ურთიერთობა გქონდათ მშობლებთან? დიახ, მე არ მყავს мама, ადრე და მეყოფა мама და ეს დანაკლისი რაც მქონდა, თქვათ, ვცდილობ რომ უფრო მეტად მოახმარო ლილეს და უფრო მეტად ჩავდო ლილეში აი ეს მამის სიყვარული და ეს დანაკლისი, რაც მე მქონდა, მინდა რომ მას უფრო მეტად და ჭარბად ქონდეს. როგორც ვიცით, მშობლები და შვილები ხშირად ყველა თემაზე არსებობენ ერთმანეთთან და თქვენ რო გაიგოთ მაგალითად სასიყვარულო ურთიერთობის შესახებ თქვენ შვილს არის ალბათ თქვენ შვილზე როგორ მოიქცეოდით ან რა სეტყვით რა შეხედეთ? ერთი კვირა ნახევრის წინ მოვიდა და ინერვიულეთ პატა როგორც мама ჯერ დედას უთხრა, მერე მე მითხრა, მერე ბებოს გაგვიმხილა რომ ერთმა ბიჭმა უთხრა რომ ესეთი ლამაზი და მოდური გოგონა და მას მოსწონს. Ну, а თავისთავად ემოციური იყო ეს ყველაფერი, მაგრამ თავში დავხსენით და ვილაპარაკეთ და რამდენად არ მალავს ლილე არც ჩემთან, არც დედასთან და შეიძლება მისად არც ბებიასთან და გვაქვს ესე გახსნილი ურთიერთობა და ესე იქნება მეგობრული ურთიერთობა ბოლომდე, ესე გვაქვს ჩვენ გადაწყვეტილი. თუ იცოდით რომ დეკრეტული შვილების გამოყენება მამაკაცებსაც შეუძლიათ და რამდენად ისარგებლებით თქვენ შვილთან საურთიერთოდ? კი ბატონო, კი ვიცი ამის შესახებ. მქონი 2014-15 წელი იყო, მაშინ სწორედ მოუწია ჩემს მეუღლეს მშობიარობა და მაშინ აღმოჩნდით ამ დილემის წინაშე, თუმცა მას უფრო მეტად ჭირდებოდა ეს დეკრეტული შვილებობა ვიდრე მე, იმიტომ რომ მას ბუნებრივ კვებაზე უნდა ყოლოდა შვილი და ამ შემდეგ და ბევრი ნიუანსი იყო, თორე სხვა პრობლემა არ არსებობს, რა თქმა უნდა, პირიქით ძალიან მისასალმებელია და მშობლებმა თვითონ უნდა აირჩიონ. თავარია რომ არჩევანის უფლება არსებობს და შემდეგ როგორც სურს და როგორც აწყობს ამ კონკრეტულ სიტუაციას, ესე უნდა მოიხსნენ ადამიანები. გეთანხმებით ნამდვილად პატა, უბრალოდ მე ვფიქრობ რომ დაახლოებით 70% მამაკაცებისა არ ფლობენ ინფორმაციას, რომ მათაც
ეკუთვნით ეს დეკრეტული შვაგულება და ძალიან კარგი შესაძლებლობა გვაქვს ეთერით რომ განვაცხადოთ რომ მათაც ეკუთვნით ეს დეკრეტული შვაგულება და მათ შეუძლიათ ოჯახში არჩევანის გაკეთება დედა გავიდეს დეკრეტში თუ мама ამიტომ ეს სამომავლო დამაზეც შეგიძლიათ რომ იფიქროთ პაატა ჩვენი საბოლოო კითხვა ესე ვთქვათ იქნებოდა თქვენთან რას როგორც წინა რესპონდენტთან რას ურჩევდით იმ ახალგაზრდა მამებს რომლებიც ეხლა ნელ-ნელა იწყებენ და შედიან ამ როლში და მამის ამპლუაში არიან და რას ურჩევდით სამომავლოდ ახალგაზრდებს როგორც მამა მშობელი როგორ უნდა მოიქცნენ რა თქმა უნდა აბსოლუტურად უნდა იყვნენ ჩართული პირველივე დღიდან არის საჭირო ბავშვის ფსიქოანალიტიკური აზროვნების მისი პიროვნების ჩამოყალიბებისთვის ჩართულობა ორივე მშობლის ურჩევ რომ აბსოლუტურად ჩაერთონ ყველა პროცესში და არ იყვნენ მხოლოდ ეს ბჭყალებში შემომტანები ოჯახში იყვნენ ყველა პროცესში ჩართული და ეს სწორედ დაეხმარება ბავშვს სწორად განვითარებაში იმ ღირებულებების ჩამოყალიბებაში და მას არ უნდა კონდეს მაგალითად როგორც ადრე იყო რომ мама იყო რაღაც კაცრი ადამიანის სახლში რომელიც გარკვეულ წესებს აწესებდა და გუშინოდა ყველას რომელიც უნდა შეშინებოდა ბავშვებს ეს სტერეოტიპი სამწუხაროდ დამაზიანებელია თვითონ ბავშვის ფსიქიკისთვისაც და მე ვურჩევ მომთაობებს იქნება თუ იმამებს ვისაც ძალიან უყვართ თავიანთი შვილები და ესეთები არიან ყველა რომ უფრო მეტად გახსნილები იყვნენ უფრო მეტად ჩაერთონ ამ პროცესში და ეს წადგება მათ შვილებს და წადგება რა თქმა უნდა საზოგადოებასაც. ე ბატონო, ლილეს ხომ არ ეტყოდით აქედან რამის გამოიყენებდეთ ამ შესაძლებლობას? დედასთან მიყურებს და უბრალოდ ეტყვით რაღაცას რომ ძალიან მიყვარს და ყველას უყვარს თავისი შვილი, უბრალოდ მინდა რომ იყოს ძალიან ბედნიერი და ყველა მამას ყველა მშობელს დედას ვუსურვებ რომ თავიანთი შვილები იყვნენ წარმატებულები, ეს მათ ოჯახებთან და მათი ოჯახის სიძლიერესთან ერთად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის და ჩვენი რეგიონის სიძლიერისთვის. აა ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო ინფორმაციისთვის, საინტერესო გამოცდილებისთვის. ძალიან სასიამოვნო იყო მენა იმისა თუ როგორი ესეთი კარგი სენსიტიური ურთიერთობა გაქვთ თქვენს ქალიშვილთან და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი აქტიურად ჩართული мама ხართ მის აღზრდაში და ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა და არა მხოლოდ ახალგაზრდა მამები იყვნენ აქტიურად ჩართულები, ისევე როგორც ჩემი, ასე ვთქვათ, მეგობრი, ძალიან ბევრი მეგობარია ჩართული თავისი შვილის აღზრდაში. ეს გახლავთ გადაცემა ახალგაზრდების საათი, რომელსაც ასოციაცია ათინათი გაეროს განვითარების პროგრამა UNDP-ისთან ერთად ვახორციელებთ. ეს კი ჩვენი დღევანდელი თემა იყო მამების ჩართულობა შვილების აღზრდაში, ჩვენი სტუმრები გახლავთ ზურაბ კვარაცხელია და პაატა ლაგვილავა და ასევე სატელეფონო ჩართვა მირიან ჯუღელი, კაცები ზრუნავენ კამპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი. მე გემშვიდობებით მომავალ ოთხშაბათამდე. ახალგაზრდები COVID პანდემიის პირობებში. როგორ ცხოვრობენ ისინი? რა გამოწვევების წინაშე დგანან და როგორ უმკლავდებიან პრობლემებს? სწავლის, მუშაობის და განვითარების პერსპექტივებზე ვისაუბრებთ გადაცემაში ახალგაზრდების საათი. ყოველ 4 შაბათს 17:00-დან 15:00-მდე. რადიო ათინათიზე.